ტატამ დაიძინა. ესენი ნახე. ეს სარჭმელი არ ჭამა, რომელიც მე ვუყიდე. ისიც მე ვუყიდე, ოღონდ ის არ გამომატანეს გუშინ. ის სხვანაირი იყო. ამ მაღაზიაში, ამ ზომაგაღაზიაში ესეთი ქონდათ. ეს არ ჭამა. ნუ სულ დაისვა რა ესენი. რაც არ ცვია. ბონი ბონი კატაოტო. იქ არა და ის სანაგვია. Cheese. Cheese. აუ რა კაია აქ დაჯდომა ღმერთო. მამითა. რამ ხელას მშვიდია. აი აქ მოხუცები მოდიან ხოლმე და აი ამ სკამებზე სხედან ხოლმე ზემოთ ეხა ცის. ჩვენ ჩამოვდგრიდით მთელი ოჯახი. გვჭირდება ეხა სიმშვიდე და ძალიან მიჭირს. ემოციური პერიოდი მაქვს, აი ამ ციკლის პირველი დღე მაქვს და ძალიან ემოციური ვარ, ამ დროს კიდევ უფრო ემოციური ვხდები. პლუს ძალიან ბევრ რამეზე ვფიქრობ, რომ აი ხომ მივაჩვევ კატას, სუნი ხო არ დადგება სახლში, ილია ხო არ გამიგიჟდება. და რა ვიცი, აი იმდენ რაღაცებზე ვფიქრობ, რომ აი ძალიან დასტრესული ვარ, მერე პლუს კიდე კატასაც ხო უნდა ყურადღება მიაქციო, ძაღლსაც, ბავშვსაც, იმასაც არ უნდა ავარდე, როცა ადამიანი ცდილობს, რომ აგაგდოს რაღაცები, გითხრას ან რამე და ანუ ეს ყველაფერი ვცდილობ რა, რომ იმას ვქნა, გავუმკლავდე და გავაკეთო როგორღაც რა და ევა, სად მიდიხარ? ხო და რავი, მიჭირს, საკმაოდ მიჭირს, მაგრამ გადავლახავ, ისეთები გადამილახია, რომ ამას როგორ არ გადავლახავ. ხო, მზემ გამოარათა. აუ რა კარგია აქ ყოფილა. წამო. ანუ კი არ უნდა უყვი რომ არ ჩავარდე, უნდა მიეხმარო რომ არ ჩავარდე. ქორწილში? ისე არ გინახავს? ნახე. პროგნოზი. სახლში რომ მივალ? აი მე ხალხო, ესე იგი რა დღეში ვარ? ეს რა დევს აქ პარკირებს? ეს სულ ყველამ და რაღაცა ჩანს. ევამ დაიძინა, იმიტომ რომ დღეს ძალიან დილას გააღვიძა კატამ. მე ვერ დავიძინე, იმიტომ რომ ლია დადიოდა და ილანძღვებოდა და მერე კარი კატა შემოუშვა და კატა შემოვიდა და წიოდა. ხო და მე რო გამოვედი, შევიდა თვითონ დაწვა დაიძინა. ამ ღამ კონცერტები გვექნება, ევასაც ძინავს. ხო და მე ღამეს ვუთენებ კატას დღესაც. აი რატო არ მიჭირდა მოყვანა. ვიცოდი რომ ეს პასუხისმგებლობა ჩემზე იქნებოდა. მაგრამ რადგან მოვიყვანე, ესე იგი ეს პასუხისმგებლობა ავიღე. ხო და ძალიან საყვარელია, ხო და სცივა ეტყობა, თქო ვიფიქრე და ეს პატარა ბოთლი ავიღე, აი ესეთი. დუღარა ჩავასხი აი აქამდე. დანარჩენი დავამატე წყალი, ისე რომ კაი თბილია რა, ცხელიც. და სადაც წევს, იქ ბუდრუგანაში სუ ქვემოდან ჩაუდე, ზემოდან ბალიში უდევს და კიდე ზემოდან უდევს ადიალა. რომ ამან სითბო გამოუშვას, გრელგა გავუკეთე. ხო და ყლიროდა. მოვეფერე, მოვეალერსე, ჭამა, უამრავჯერ ჭამს, უამრავჯერ შვება. ნუ აი პატარა ბავშვი რა. ხო და ჩვაწვა ისევ ეხლა იქ და ცოტა გაჩუმდა, მინდა რომ ევამ გამოიძინოს, იმიტომ რომ რო ვერ გამოიძინა, წუხელ დილას უთხაციაძე გაიღვიძა, მერე კი დავეხმარე და კარგად იყო, მაგრამ მაინც ანუ მინდა რომ გამოიძინოს ბავშვმა. ხო და მოკლედ აი ესე ვზივარ სამზარეულოში, ვსვავ ყავას, ვიხარშავ კვერცხს, საღამოს კვება უნდა ვჭამო, საღამოს კვება რა დღეს საერთოდ რა მაქმნა ჭამი, არც ვიცი, აი ესე რაც ხელში მომხვდა ეგ ვჭამი. ხო და მოკლედ ეგრე. უი, ეხლა გამახსენდა რომ ეს ბრინჯიანი ქათამი და ბრინჯი მაგოში რო გავიკეთე. შავი პური, კვერცხი და ეგ შემიძლია ვჭამო. მშვენიერი. ან მარტო კვერცხი და აი ეს ხალვა. სხვათა შორის თორმეტ ძალიან არ მომეწონა ესო სასიზღვრო ყავა და მე ისე მომეწონა, მე თუ არ შეიძლება ყავასთან. ხო და რო შევჭამ იმ საჭმელს, მერე დავაყვარებ ტაიმერი მაქვს თან დანიშნული. ხო და ეგ. ჩემი პატარა კატა გაიზრდება. დიდი ლამაზი ფუმფუმა კატა გახდება. დედიკო მიაჩვევს იმას, რომ სახლში არსად არაფერი არ ქნას, ჭკვიანი ბიჭი ან გოგო იყოს. ვეტერინარმა ბიჭიაო და ჩემი მეზობელი როა რუსი ქალი, რომელსაც უამრავი კატა ყოლია ქვემოდან შემოხედა და სახლზე ეტყობა რომ გოგოაო. ხო და რა ვიცი, ცნობენ ადამიანები და შეიძლება გოგოა. იმ ვეტერინარმა ზუსტად ანუ კი თქვა, მაგრამ რაღაცა ისე თქვა მაინც რა. შეიძლება გოგოც არის, არ ვიცი, მაგრამ სახელზე ვფიქრობ ახლა რა ვქნა. თუ ბიჭია ოტო მინდოდა და თუ გოგოა ალბათ მია, ევა ამბობდა მია დავარქვათ. არ ვიცი რატომ მოსწონს, მაგრამ ძალიან მოწონს სახელი და მია თავის თოჯინებსაც მიას არქმევს ხოლმე. სოფიას სახლს ჰქვია მია. ხო. ხო და მოკლედ რა ვიცი, ესეთი ამბავია, ესეთი საღამოა. იკას ძინავს უკვე მეხუთე საათია. ეხლა რო ადგება მერე წავა მანქანა უნდა გარეცხოს, მერე ბავშვი გაიღვიძებს, ბავშვი ჩემთან იქნება, ანუ საერთოდ არ ვწუწუნებ. ძალიან ბედნიერი და ძალიან მადლიერი ვარ. მადლობა ღმერთს, რომ ყველანი კარგად ვართ. მინდოდა რომ მეთქვა, რომ ესეთი სიტუაციაა ჩვენს თავსა ზედაშინა. ხო. მოიცადეთ რას ვჭამ?